лица. Чему джирмацу не гумрево? Вице хла микуре, вице ро ютуб арте микуре. Мехла микуфеби ет ламат адгизде, аргету сави микуфеби. Именно ро чамитлеба реклама там объектис. Маграм, расац мехла гадавильгеб, да расац нахав. Вице ичи ке садгили, михтебит сави микуфеби. Вице арисидра, да вице мне. Абац родесме гайгеб, сави микуфеби. Эхла ме, эзет ламат супразе микуфеби, чему джирмацу бо. Да, როგორც რო დავიწე სამგებელო უნდა მეთქვა, უნდა მეთქვა ჩვენი საოცარების სამგებელო უნდა მეთქვა და აი სუფრის ჩემთან სუფრაზე ვინც არიან, ამ ჯერზე ხმაურია ცოტა მამაღლა ვისაუბრე, იმიტომ რომ ვერდე ჩამოდის წყალი, ჩამოდის დამეხმარე რა ჩამოდის დინარე. დინარე ჩამოდის პატარა და ხმაურია. Да, что так мамагла висал, что так ломоди, ро, чем макуна гайгос. Рама супрозе вимкопеби, хмаурия, да, что так мамагла висал, мегобребо. Что не говорит, ладу сам, ютубзе. Робос Давид, если гичи хавси, да, метки уна давлио, мови, да, джерри, амсат гиделоси, что они чмида салоцовеби, салоцовеби, да, и суприс, маги гицеври, чем я тебе яхлобели, арудат. Ну, это арудат, гамо чена видеоши, момацода сантлеби. Ай сантлеби момацода, да, მოდი გავაგრძელოთ ჩვენი KPO, სანთლები ანდე და ისეო და ეხლა შევასრულებ ამ ხოვნას. და ავანდებ მათხოვეს სანთლებსა. სანთლებს ავანდებ და ვიტყვი საგრძელოთ. ეს სანთლები ჩამოტანილია იერუსალიმიდან, როგორც ჩემი მაგიდის ჩვენი სუფრის ერთ-ერთი წევრი მახსენა და მომატოდა ეს სანთლები. ეს სანთლები ჩამოტანილია იერუსალიმიდან აღდგომის დღეს, ამდენს იქ ხოთახმი ჩააქრეს და ჩამოიტანეს საქართველოში და ეხლა ჩვენ ამ მაგიდაზე ავადეთ ეს სანთლები. ჩემო ძირფასებო, მე ხლა დავასრულებ რასაც ვიზარდი, ჩვენ სალოცავების სამძელოსთან ვთან 363 თუ 365 წმინდა გიორგის დაუმარჯოს. ჩვენ წმინდა საოცრებს დაუმარჯოს. იმ საოცრებს, რომელიც ფარავს ჩვენ და ჩვენ ოჯახებს, ჩვენ შვილებს. ყოველთვის ფარავს ეს ჩვენი საოცრები. მეგობრებო, ყველას დაგლოცავ და ჩვენ საოცრებს დაუმარჯოს. ყველა საოცრებს დაუმარჯოს. ჩემო ძირფასებო, ეხლა მე მივიდნე ამ საწმელს და გავივლი კამერით, შემომეგობრებო და რა ვიცი, ვინც მიხდება სამიყოფები, კარგია, ვინც ვერ მიხდები, მაინც ნახეთ სამიყოფები. გაგიმართოთ ყველა. აი ესე მტერი დაგეცალოთ. ეხლა მე ნელ-ნელა წავალ. ხო, აი ესეთი სუბთაერია, მაგრამ ცხელა. აი აქედან გაჩვენებთ აი ამ იმას. აი წყალი ჩანჩქერი ჩამოდის. აი ეს ადგილია, ვინც იცით, აბა მიხვდები. თუ გამოიცნობთ, კომენტარებში მომწერეთ YouTube არხზე. სადმიმყოფები, აი ესეთი ჩანჩქერი ჩამოდის და აი ესეთი ლამაზი ადგილია და მინდა გითხრათ, რომ ბუნებრივად აქ ამრავლებენ თევზს. კერძოდ კალმახს ამრავლებენ აქ. მიგახვედრეთ და აბა კომენტარებში ვინ მომწერს, სადმიმყოფები ნახეთ. აი ახლა მივალ და გაჩვენებთ კალმახს. აი აქ ამრავლებენ კალმახს.
აი ნახეთ. აი აქ მრავლდება კალმახი. და როცა მოდიხარ შეკვეთას აძლევ, ადგილზევე გიწვავენ ძალიან გემრიელად. აი ეს სკარგზა ლამაც ადგილას ვარ ახლა მეგობრებო. მაგიდაზე მელოდებია. გემშვიდობებით. ამჟამად ამ ლამაც ადგილიდან გემშვიდობებით. უყურეთ ლადოს არხზე გამოიწერეთ. ამჟერზე უზავქონებაზე არ იყო საუბარი, უბრალოდ აი აქ მოვედი ესე დროს გასატარებლად და უყურეთ ლადოს არხზე გამოიწერეთ ჩემი არხი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ ვიდეომდე გემჩვიდობებით.